გააგრძელებთ გამოშვებას სტარტაპებისთვის საექსპორტო ბაზრებზე გასვლაში დახმარების გასაწევად რეგიონული ორგანიზაცია შეიქმნა, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართულ სტარტაპებს ყაზახეთის, უზბეკეთის, აზერბაიჯანის და ტაჯიკეთის ბაზრების ათვისებაში, ასევე ამ ბაზრებიდან დაფინანსების მოზიდვაში დაეხმარებიან. Უფრო კონკრეტულად, თუ რას გულისხმობს ეს დახმარება, Future Laboratories დამფუძნებელი ირაკლი ქაშიბაძე გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. Მადლობა თქვენი დროისთვის. Თქვენ ხართ საქართველოში რეგიონული ორგანიზაციის წარმომადგენელი. Რას გულისხმობს ეს თანამშრომლობა, ვისთან თანამშრომლობთ და რა ფორმით დაეხმარებით სტარტაპებს? Სანამ აღნიშნულ თემაზე გადავალთ, მინდა მცირე კომენტარი გავაკეთოთ თქვენ თემაზე, რომელიც ჰქონდათ საუბარი. პროფესიულ სასწავლებლებს. Მე მინდა შევეხო პროდუქტიულობას სოფლის მეურნეობის სექტორში. Ქართული საწარმოების გაცილებით მეტი მოგების მიღება შეუძლიათ ქართულ საწარმოებს. Უფრო მეტი რესურსის დაზოგვა შეუძლიათ ოპტიმიზაციით და ყველაფერი ამისთვის საჭირო არის ინოვაციების უფრო აქტიური გამოყენება, დანერგვა. Ზოთ ამიტომ დავიწყეთ მუშაობა ინოვაციების რეიტინგზე. Პირველი სოფლის მეურნეობის დარგი იქნება, რომელსაც შევეხებით და გავაკეთებთ მის ანალიზ ინოვაციების აუდიტის კომპანიების. Და საბოლოო ჯამში ქართული ბიზნესი სოფლის მეურნეობის დარგში დაინახავს იმ თეთრ ლაქებს, იმ ნაკლოვანებებს, რომლის აღმოფხვის შემთხვევაში მათ გაცილებით უკეთესი მდგომარეობა და მეტი შემოსავალი ექნებათ მომავალში. როგორ განვითარდება ეს, უფრო ზუსტად როგორ შედგება ეს რეიტინგი და რა შეიძლება ეხმარება თქვენ შესაძლოა იტყვით, რომ აი 50 კომპანია სოფლის მეურნეობის დარგიდან თქვენ მეზობინაკლებად ინოვაციური ზოგი მეტად, თუმცა ალბათ რეკომენდაციებსაც მისცემთ, როგორ უნდა დანერგონ ეს ინოვაციები. Რა თქმა უნდა, იქნება ინოვაციების აუდიტის და რეიტინგის ფარგლებში წარმოდგენილი ამ კომპანიებისთვის კონკრეტული რეკომენდაციები. Თუ რა მიმართულებით მათ უნდა განხორციელონ აქტივობები, რა მიმართულებით უნდა გარკვეული ინვესტიციები ჩადონ, თუმცა საბოლოო ჯამში მათ ეს ძალიან დიდ უკუგებას მისცემს. Არც ერთი კომპანია, ანუ ძალიან მცირე რაოდენობა კომპანიების ზრუნავს იმაზე, თუ როგორ უზრუნველყოს თავისი ჭარბი ენერგო დანახარჯების შემცირება, მოახდინოს როგორ მიიღოს დამატებითი შემოსავალი ნარჩენებიდან, რომელიც უხვად რჩებათ. Და ჩვენ გვაქვს რამოდენიმე მაგალითი უკვე, თუ როგორ ნარჩენებიდან შეუძლია კომპანიას ვაშლის ნარჩენები მაგალითისათვის გაცილებით მეტი დარჩეს, ვიდრე ძირითადად საქმიანობიდან. Და როგორ იყენებენ ამ ნარჩენებს? ეს არის 5 თამდევი პროდუქტის მიღების შესაძლებლობა ტექნოლოგიების ტრანსფერის პროცესში, რომელიც ხორციელდება ქართული მეცნიერების ჩართულობით სოციალურის. Უკვე დადასტურდა, რომ შეიძლება პექტინის მიღება, შეიძლება სხვადასხვა მჟავების მიღება, შეიძლება ვაშლის ნარჩენებისგან. ვაშლის ნარჩენებისგან და ყველა ეს პროდუქტი არის ძალიან ძვირად ღირებული მოთხოვნადი მსოფლიო ბაზარზე. Უბრალოდ საჭირო ამ მიმართულებით მუშაობის დაწყება. Რამოდენიმე კომპანიას ამ მიმართულების კარგად ათვისნობიერებს ამის საჭიროებას, თუმცა რეიტინგი ზუსტად ამ პროცესს ხელს შეუწყობს, რომ უფრო მეტმა ქართულმა ბიზნეს კომპანიამ გაიგოს რამდენად მნიშვნელოვანი ინოვაციები მათი შემდგომი განვითარებისთვის. რადგან ამ თემას გავყევით, ერთად კითხავთ ამ მიმართულებით და შემდეგ გადავიდეთ სტარტაპების დახმარებაზე. როდესაც საუბრობთ ინოვაციების დანერგვაზე, ძალიან ბევრი კომპანია თავადაც აღიარებს, რომ კარგია ინოვაციების დანერგვა, თუმცა ამ დროს არგუმენტი არის ხოლმე ყოველთვის, რომ ინოვაციების დანერგვა საკმაოდ ძვირი ჯდება. ამ შემთხვევაში თქვენ რა რეკომენდაცია გექნებოდათ ასეთ კომპანიებთან? აქ მნიშვნელოვანი არის სწორი პროცესის წარმოება. ჩვენ ნახეთ რეალურად, რომ ძალიან მცირე არის ცოდნა ამ კუთხით. ზუსტად ეს არის მიზეზი, რაც იწვევს მოსაზრებას, რომ ინოვაციები არის ძვირი. რა თქმა უნდა, უნდა მოახდინოს კომპანიამ ინვესტიციის გაღება, თუმცა ეს არც ისე დიდი თანხა არის. Да, раз товари უნდა დაიწყოს ამ პროცესზე მუშაობა, რადგან ყოველთვის იქნება მეორე. Თუ შენ ჩადებ დღეს ინვესტიციას ინოვაციებში, შესაძლებელია ბაზარში შეესთავაზე ის პროდუქტი, რომელიც ჯერ არავის არ აქვს და ეს მნიშვნელოვან კონკურენტულ უპირატესობას მოიცემს. წინამდებარე შემთხვევაში ყოველთვის იქნება მიმდევარი და ყოველთვის იქნება მეორე ბაზარზე. რაც ართულებს საქართველოს. ვისაუბროთ სტარტაპებზე, ძნელებას დამდავთ. როგორ დაეხმარებით საექსპორტო ბაზრების ათვისებაში და რას გულისხმობს ეს რეგიონული თანამშრომლობა? საკმაოდ საინტერესო ინიციატივით გამოვედით უზბეკეთში, გამართულ მეწარმეობის კვირეულზე. მოხარულები ვართ, რომ ქვეყნებმა აიტაცეს ეს პროცესი და ფაქტობრივად სტარტაპის პრობლემა. სტარტაპის პრობლემა არის ის, რომ
თუმცა საქართველოში მოღვაწეობის დაწყებისას რთულია საერთაშორისო ბაზრებზე გასვლა. Организация დაეხმარება, რომელიც დაფუძნდა, რომ ავტომატურად მოხდეს ქართული ან ყაზახური სტარტაპი ყველა ამ ბაზარზე გასვლა, რომელიც 80 მილიონ ადამიანს მოიცავს. Ну, თქვენ ერთ ურთიერთ გაცვლა გაქვთ სტარტაპების დახმარების თვალსაზრისით, როგორ ხვდებით და აი რა ტიპის დახმარებას გულისხმობს ეს თქვენ ადგილობრივ ბაზარზე დაეხმარებით, რომ გასაღების ბაზარი შექმნან თუ უბრალოდ გააცნობთ პარტნიორებს? Сейчас გამარტივება ბაზრებზე შესვლის, ეს არის გამარტივებით შესაძლებლობა ინვესტიციების მიღების, მათ შორის აღნიშნული ქვეყნების ინვესტორებისაგან. Ეს არის ასევე ინფრასტრუქტურასთან დაშვება და სხვა. Და რაც ყველაზე მთავარი არის, ყველა როგორც ქართულ, ასევე სხვა ქვეყნების ბაზარზე შეიმჩნევა ძალიან დაბალი ცოდნის ხარისხი სტარტაპების, თუ როგორ უნდა განახორციელონ თავისი განვითარება, თუ როგორ სწორედ ჩამოყალიბო იდეა. ზუსტად ეს გახდა ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ Future Laboratory დაიწყო ახალი ინიციატივა და 11 დეკემბრიდან დაიწყება ტრენინგები სტარტაპებისათვის. Თუ როგორ მოახდინო სტარტაპ იდეის ფორმირება, როგორ მოახდინო სტარტაპის განვითარება, მე ფიქრობ ძალიან პრაქტიკული, ძალიან საინტერესო ტრენინგი იქნება შეთავაზებული ქართველი სტარტაპებისათვის. Იმედია ისარგებლებენ ამ შესაძლებლობით და საექსპორტო ბაზრებსაც აითვისებენ. Ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ირაკლი ქაშიბაძე, Future Laboratory-ის დამფუძნებელი გახლდათ ჩვენი სტუმარი, კომპანია, რომელიც შექმნა ამერიკელ მეწარმე